საქართველოს მუდიანში და ოდოს მაისმა ჩამონათა. ერმა მას ფასტი და მაგარი ხელი და უდიდეს დასასწაულა დამარცხადა. ოდოს მაისი არის დაბადების დღე ახალი საქართველოსა. საქართველობა ერთულო უნდა გამოიყო ჩილოეს. გამოვიდა მის ტრობიდან, დალეცა მისი ბოკილები და მოიპოვა თავისუფლება. საქართველო ისვა ოდოს მაისს, ისვა თავისუფლანაში, ისვა მსოფლიოში. მიამაყება რომ ჩვენს პატარა სამშობლოში ჩვენი საკუთარი სახელმწიფოანი ვსაუბრობთ. მიამაყება რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი დროშა, გერბი და ჰიმნი. მიამაყება რომ საქართველო დემოკრატიული ქვეყანაა. მიამაყება რომ საქართველო დემოკრატიული, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფოა. მე დამოუკიდებელ საქართველოში დავიბადე. მე მომსუფრება ჩვენ ხმაში. თავისუფლება ყველაზე დიდი ბენიერებაა. ჩვენი ქვეყნის დროშით ამაყადვედგები ყველგან და ყოველთვის. ვამაყობ ჩვენ ჯარისკაცებთ. მე ვამაყობ ქართველი ხალხით. მე ვამაყობ საქართველოს ისტორიით. ვამაყობ ქართველი სპორტსმენებით. მე ვამაყობ ქართული კულტურით. ვამაყობ ქართული სამზარეულოთ. ყველაფერი რაც ჩვენს ქვეყანაში გვიყურს და ვამაყობა, ის რაც გამოგვართვს და გვაერთიანებს, ის რაც ჩვენთვის საქართველოა, დამოუკიდებლობის მიღებიდან 103 წელს ისურის 26 მაისი ეს ჩვენი დღე. კაცობრიობის ისტორიაში უამრავი მნიშვნელოვანი თარიღია, რომლებსაც გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება სხვადასხვა ერისათვის. რაც შეეხება ჩვენს ქვეყანას, რიცხვებითა და წლებით, უფრო მეტ ტრაგედიასა და ტკივილს თუ გავიხსენებთ, ვიდრე ბედნიერებასა და სიხარულს. მას შემდეგ, რაც 1801 წელს რუსეთმა საქართველო დაიპყრო, მისგან გამოყოფის პირველი მაცნე იყო 1918 წლის 26 მაისი. ამ დღეს ჩვენი ქვეყანა სხვა სუვერენულ სახელმწიფოებს შეუერთდა, როგორც სოციალური, სამართლიანი და დემოკრატიული სახელმწიფო, სადაც ხალხმა ახალი სოლიდარული და დამოუკიდებელი ქვეყნის შენება დაიწყო. უფრო დაცხვილებით ამ თემებზე კი ჩვენი სკოლის ისტორიის მასწავლებელი ქალბატონი მანანა გაბუნია გესაუბრება. ამ პერიოდში რა თქმა უნდა, როგორც ახლა ჩვენი მაშინდელი კურსი, სკოლის აგარო პოლიტიკური კურსი მიმართული იყო ევროპისაკენ და ჩვენი გარანტი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის გახდა სწორედ გერმანია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა არც ისე მარტივი არ გახლდათ, იმიტომ რომ არსებობდა კავკასიის ფედერაცია. კავკასიის ფედერაციაში შედიოდა სამი სახელმწიფო: საქართველოს, სომხეთი და აზერბაიჯანი. აზერბაიჯანელები გახლდათ ანგლოფილები, სომხები რუსოფილები და ნუ საქართველოს გერმანოფილები. ამიტომ ამიერკავკასიის სეიმისა და ანუ პარლამენტისა და ფედერაციის არსებობა შეუძლებელი გახდა და უნდა დაშლილიყო. და ერთი დღის განმავლობაში, ეს გახლდათ 1918 წელს 26 მაისი, დილის 11 საათის ხდომაზე გამოცხადდა კავკასიის ფედერაციის დაშლა, სეიმის დაშლა. სამივე რესპუბლიკის წარმომადგენლები ესწრებოდნენ, ხოლო გვიანებით 4 საათსა და 10 წუთზე უკვე გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. გარეთ უამრავი ხალხი იყო შეკრებილი, გარეთ რუსულ ენაზე ვეშაპიძე გადმოსცემდა იმას, რაც შიგნით ქართულად ხდებოდა და წაიკითხა დამოუკიდებლობის აქტი. აი ეს გახლავთ ის დამოუკიდებლობის აქტის ასლი, რომელზედაც ასერტიკაცია წერს ხელს და ეს იყო ასევე მინდა ბავშვებო მუდმივად გახსოვდეს და ეცოდეთ, რომ ხელის მოწერა ამ დოკუმენტზე ხელსაწერდა 16 აყაიშვილი და ხელის მოწერა სწორედ 16 აყაიშვილის ისტორიული კალმით ხდებოდა, რომელიც ახლა მუზეუმშია დაცული და შენახული. ამ ესეც ისტორიული ფაქტი გახლავთ. ასე რომ ყველა ნიუანსი ისტორიულია, ყველა ნიუანსი, იმიტომ რომ ეს იყო საოცარი დღე ქართველი ხალხი. გარეთ იყო ქუჩებში ზეიმი, მორთული მანქანები, საოცარი შეძახილები, ყველა გახარებული იმით, რომ საქართველო კვლავ დამოუკიდებელი სახელმწიფო გახლდა. სწორედ ეჭირდებოდა, რეალიზება ჭირდებოდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. რეალიზება ეკონომიკაში, სოციალურ პრობლემებზე, კულტურული რეალიზება ჭირდებოდა. ევროპას უნდა გაეცნო საქართველო როგორც ძირძველი ცივილური სამყარო და მასთან ურთიერთობა, ურთიერთობის სურვილი უნდა გასჩენოთ. ამას აკეთებდა პირველი დამოუკიდებელი რესპუბლიკა ნოე ჯორდანიას ხელმძღვანელობით და მინდა ასევე გითხრათ ბავშვებო, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ამ აქტის შემდეგ შეიქმნა ეროვნული მთავრობა, ხო? იცით ეს თქვენ ძალიან კარგად, პირველი თავმჯდომარე ნოე რამიშვილი იყო, ხოლო ერთი წლის შემდეგ ძალიან მალე უფრო 10 წლის შემდეგ ნოე ჯორდანია გახდა.
კი თავიდანვე პარლამენტი გახდა ეროვნული მთავრობა, კოალიციური მთავრობა. ის ხალხი ყველა იყო მებრძოლი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის. მათ ყველას უყვარდათ სამშობლო, ყველას უყვარდათ საქართველო და თითოეული მათგანი ცდილობდა, რომ რაღაცა ერთი აგური მაინც დაედოთ საქართველოს კეთილ დღეობისათვის. აი ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ეს გახლავთ სწორედ როგორც გნებავთ, ისე ჩათვალეთ მათი ერთობლივი მუშაობის შედეგად ჩვენ მივაღწიეთ ძალიან ბევრ რამეს ამ დამოუკიდებლობის წლებში. მინდა რომ ყოველთვის გახსოვთ 26 მაისი ჩვენი ეროვნული დღესასწაული გახლავთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მანანას, რომ ასე მოკლედ და საინტერესოდ მოგიყვა 26 მაისის ძალიან დიდი ისტორია. ახლა კი მოვუსმინოთ ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგს ნანა მეხრიშვილს. ერთხელ ბატონი გურამ დოჩანაშვილი იყო მოსული სკოლაში დირექტორთან რაღაც საქმეზე და მე მივდივარ ამ დროს გაკვეთილზე და რომ დავინახე ასეთი დიდი მწერალი, ვიფიქრე რომ ამაზე უკეთეს ახლა მე ჩემი ბავშვებისთვის არაფერს გავაკეთებ, ვერაფერს გავაკეთებ, რომ ახლა ხელიდან გავუშვა ახლა ეს შესაძლებობა და ბატონი გურამი გაკვეთილზე არ შევიყვანო მეთქი და მართლა სიამოვნებით დამთანხმდა იცით და შემოვიდა გაკვეთილზე. ბავშვები გადიოდნენ ჰაგიოგრაფიას ამ დროს და როდესაც იკითხა რომ რა გაქვთ პროგრამაში და ჩვენ ვუპასუხეთ რომ ჰაგიოგრაფია, მას თქვა ასეთი სიტყვები: ქენ ძალიან ბედნიერები ხართ, იმიტომ რომ გვასწავლიდნენ ჩვენ შუშანიკის წამებას, აბოს წამებას, გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას და ჩვენთვის სრულიად გაუგებარი იყო რას შეეწირდნენ ეს ადამიანები. და თქვენ ბავშვებო ხართ ბედნიერნი, იმიტომ რომ ახლა თქვენ უკვე გაძლევენ იმის უფლებას, რომ გწამდეთ ღმერთი, გჯეროდეთ ღმერთისა და თანაც უკვე იცოდეთ რა შეეწირა შუშანიკი და რა შეეწირა აბო. ეს ამბავი იმიტომ გიამბეთ, რომ არ დაიჯერებთ ახლა თქვენ, თითქმის დაუჯერებელია რომ არსებობდა დრო, როდესაც საქართველოში ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობდა საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი, იყო სრულიად გასაიდუმლოებული. თქვენ ბედნიერი თაობა ხართ, თუნდაც იმიტომ, რომ თქვენ გაქვთ ინფორმაცია ამის შესახებ. იცით, უბრალოდ მინდა ძალიან ლამაზი ლექსით დავამთავრო ჩემი გამოსვლა. ეს გახლავთ ანა კალანდაძის ლექსი, რომელსაც შენ ისე ღრმა ხარ ქართულოცაო, შენ ისე ღრმა ხარ, სამ მკვიდრო შენ ქვეშ მტრად შემოსულმა ვერავინ ნახა, ვერცა ოსმალომ, ვერცა მონღოლმა და ვერცა სპარსმა, შენი დიდების მომღერალია ოშკი და ზარზმა, ბებერი ტაო, შენ ისე ღრმა ხარ, ისე ფაქიზი ქართულო. ამ ლამაზესი ლექსის ფონზე კი მოდი გავიგოთ, რას ნიშნავს 26 მაისი ჩვენი სკოლის ახალგაზრდებისათვის. 26 მაისი არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ტერიტორიული პოლიტიკური დამოუკიდებლობის დღე. აქედან გამომდინარე თითოეულ ჩვენგანს ყოველთვის გვახსოვდეს და ვზეიმობდეთ ამ დღეს. ჩემთვის 26 მაისი ნიშნავს თავისუფლების კემუდმის სწრაფვას და ქართველი ხალხის სამშობლოსადმი უანგარო თავდადებას. ვფიქრობ, აუცილებელია თითოეულ ქართველს ყოველთვის ახსოვდეს თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობის მატარებელია დამოუკიდებლობის დღე და ზოგადად მოპოვებული დამოუკიდებლობის გონივრული გამოყენება საქართველოს განვითარების გზად. 26 მაისი ეს დღე ჩემთვის ასოცირდება გამარჯვებასთან. საოცრად მიემაყება ისევე როგორც ყველა ქართველს და კიდევ ერთხელ წუნდები რომ ჩვენთვის ქართველებისთვის შეუძლებელი არაფერია. ახლა კი მოვისმინოთ, რას ნიშნავს ზოგადად თავისუფლება. ამ თემაზე კი გვესაუბრება ქალბატონი მაკა ბიბილეიშვილი. 26 მაისიდან იწყება ახალი ფურცელი საერთაშორისო დემოკრატიის ისტორიაშიც. დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან ჩვენი პატარა ქვეყანა გახდა ლამპარი ევროპასა და აზიაშია. დამოუკიდებლობა კარგია, მაგრამ საწუხარო დემოკრატია პირველივე დღეებიდან დღემდე ჯერ კიდევ მეტად მძიმე ტვირთად აწევს ჩვენს ქვეყანას. დიდი იმედი მაქვს, რომ დადგება თორო დრო, როცა ჩვენ გვექნება დამოუკიდებელი დემოკრატიული რესპუბლიკა, რომელშიც ადამიანები იქნებიან უნიშნელოვანესი თავისი უფლებებით და თავისუფლებებით. დამოუკიდებლობა სიმტკიცე, მოთმინება, გამძლეობა სჭირდება. ეს კი თითოეულ მოქალაქეს უნდა ქონდეს გათვითცნობიერებული. სიცოცხლე, თავისუფლება, ბედნიერებისაკენ სწრაფვა, ის ბუნებრივი უფლებებია, რომელიც დაბადებიდან ერიჭება ადამიანს. ადამიანები სწორედ ამ და სხვა უფლებათა დაცვის მიზნით ქმნიან ხელისუფლებას. ეს უკანასკნელი კი უნდა იცავდეს მოქალაქეთა უფლებებს. თავისუფლება ნებელობითია, მაგრამ არაპირიქით. ყოველი ნებელობითი ქცევა არ არის თავისუფალი. ადამიანმა შეიძლება არჩევანი გააკეთოს არა საკუთარი, არამედ სხვის ინების კარნახით, ესე იგი იძულებით. რადგან თავისუფლება ჩვენი არჩევანია, უნდა გვახსოვდეს, რომ მთავარი ცენზორი პასუხისმგებლობაა. პასუხისმგებლობა თავისუფლების აუცილებელი პირობაა. იქ, სადაც თავისუფლება არ არის,
არც პასუხის მგებლობაა. ვისურვებთ ჩვენს ქვეყანას, პასუხის მგებლობის მქონე ბევრი მოქალაქე ყავდეს.